დღეს მინდა გასწავლოთ თუ როგორ გაზარდოთ თქვენი სათბურის მოსავლიანობა 40%-ით მხოლოდ ნიადაგის სწორი შეზავებით. სათბურის ნიადაგი უნდა იყოს მსუბუქი, ფხვიერი და კვებითი ნივთიერებებით მდიდარი. იდეალური შეზავებისთვის დაგჭირდებათ 40% მაღალხარისხოვანი კომპოსტი საკვები ნივთიერებებისთვის, 30% ტორფი ან ქოქოსის ბოჭკო ტენის შესანარჩუნებლად, 20% პერლიტი ან მსხვილი ქვიშა აერაციისთვის და 10% ნიადაგის გამაფხვიერებელი საკვები ნივთიერებების შესაკავებლად. განსაკუთრებით ყურადღება მიაქციეთ pH-ის დონეს ნიადაგში, რადგან უმეტესი ბოსტნეული კარგად იზრდება 6-დან 7-მდე დიაპაზონში. და ბოლოს არ დაგავიწყდეთ, წელიწადში ერთხელ გამოცვალეთ ნიადაგი, გამდიდრეთ იგი კომპოსტით, ჭიაყელებითა და ნაკელით ან ორგანული სასუქებით. შემდეგ ეპიზოდში ვისაუბრეთ სათბურში ტენიანობის იდეალური დონის შენარჩუნებაზე. მადლობა მოსმენისთვის.